სამშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ჯანმრთელობის საათი, მე ნანა რობაქიძე ვარ, ჩვენი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ ოფთალმოლოგიის ეროვნული ცენტრის ნიუ ჰოსპიტალსი, მთავარი წამყვანი ქირურგი გრიგოლ ქამუშაძე და საერთაშორისო სამედიცინო ცენტრის გენერალური დირექტორი პროფესორი კახა ნურალიძე. ამავდროულად მთავარი წამყვანი ქირურგი გახლავთ გრიგოლ ქამუშაძე. მე თავისთავად პირველ რიგში დავიწყე სტუმრიდან, ეს ქუთაისელებისთვის არ არის უცხო და შემდეგ დავასახელე მასპინძელი ბატონი კახა. პირველ რიგში ბატონ კახა, თქვენთან მექნება რა თქმა უნდა კითხვა თანამშრომლობის შესახებ, რომელიც არსებობს ნიუ ჰოსპიტალსსა და საერთაშორისო სამედიცინო ცენტრს შორის. რას გულისხმობს ეს თანამშრომლობა, რამდენად მჭიდროა და რამდენად მნიშვნელოვანი არა მხოლოდ თქვენი სამედიცინო ორგანიზაციებისთვის, არამედ რა თქმა უნდა მოსახლეობისთვის და პაციენტებისთვის. დიდი მადლობა, მე მინდა მივესალმო ჩვენს ტელემაყურებელს, მიულოცო კიდევ ერთხელ დამდეგი 2019 წელი და უსურვო ყოველივე საუკეთესო ამ წლის განმავლობაში. 2 სიტყვით მინდა შევეხო თვითონ კლინიკა ნიუ ჰოსპიტალს. ნიუ ჰოსპიტალსი გახლავთ დღეს ამიერკავკასიის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამკურნალო დაწესებულება, რომელიც აერთიანებს 3 ინსტიტუტს და მინდა რომ ეს გავაცნოთ ჩვენი დასავლეთ საქართველოს ესე ვთქვათ მაყურებელს და მოსახლეობას. აქ ერთიანდება ოფთალმოლოგიის ინსტიტუტი, ეს ტრადიციული ოფთალმოლოგიის ინსტიტუტი, რომელიც ძალიან კარგად იცის უფროსმა თაობამაც, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში წარმატებულად ფუნქციონირებდა. ასევე აქ არის ტრaumatologიის და ორთოპედიის ინსტიტუტი და ნევროლოგიის ინსტიტუტი. ანუ კლინიკა ნიუ ჰოსპიტალსი, კომპანია PSP, ცენტრალური კლინიკა ერთიანებს ამ 3 ინსტიტუტს. ეს გახლავთ დაწესებულება, რომელიც არის გაშლილი თითქმის 40,000 კვადრატულ მეტრზე და დაახლოებით 300 საწოლზე და სადაც ფუნქციონირებს ძალიან ბევრი განყოფილება, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ ოფთალმოლოგია. ოფთალმოლოგია, როგორც ესეთი, ეს არ არის უბრალო განყოფილება, როგორც თქვა, სხვა მრავალპროფილიან კლინიკებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედიცინაში ტრადიციებს და ოფთალმოლოგიის ინსტიტუტის ეს განვლილი გზა ამაზე ნათლად მეტყველებს. პაციენტებს შევეხები, ნიუ ჰოსპიტალს ყავს უამრავი პაციენტი, დაწყებული უკრაინიდან, სამხრეთ რუსეთიდან, დამთავრებული სომხეთით და აზერბაიჯანით. აქ კლინიკა არის აღჭურვილი ულტრათანამედროვე აღჭურვით და ჩვენთვის დიდი პატივია, რომ ჩვენმა ტოპ მენეჯმენტმა თავის დროზე 2011 წელს მიიღო მონაწილეობა ამ კლინიკის შექმნაში, ჩვენს გარკვეული წილი გვაქვს. და ამიტომ ცოტა თავს მივცემ უფლებას, რომ უფრო დაწვრილებით აი ამ თემის შესახებ მოგახსენოთ. სიამოვნებით. ოფთალმოლოგიის მიმართულება, მოკლედ დღეს არ არსებობს ოპერაცია ევროპის მასშტაბით, რომელიც არ ტარდებოდეს ოფთალმოლოგიის ეროვნულ ცენტრში, ანუ ნიუ ჰოსპიტალში. დაწყებული უბრალო, ესე ვთქვათ, კლასიკური ოპერაციებიდან, ისეთ როგორც არის გლაუკომა, კატარაქტა, ასე შემდეგ, დამთავრებული რქოვანის გადანერგვით, დამთავრებული რკალების გადანერგვით და მუდმივად აქ იმყოფებიან ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი ოფთალმოქირურგები, კოლეგები, ძალიან ხშირად ტარდება საერთაშორისო კონფერენციები ერთობლივი, როგორც თბილისში, ასევე უცხოეთში, რაც მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად მისასალმებელია. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ ბატონი გრიგოლ ქამუშაძე, მთავარი ოფთალმოქირურგი, ადამიანი ევროპული და ამერიკული გამოცდილებით და კოლეგა, რომლის იმედი აქვს ძალიან ბევრ ჩვენს თანამოქალაქეს. და მინდა რომ მას სიტყვა გადავცეთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სიამოვნებით. ბატონ გრიგოლ, არა მხოლოდ საერთაშორისო სამედიცინო ცენტრისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ნიუ ჰოსპიტალსთან მქონდეს თანამშრომლობა, არამედ ასევე მე ყოველ შემთხვევაში ასე მიმაჩნია, რომ თქვენი კლინიკისთვის არის მნიშვნელოვანი, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მოემსახუროთ დასავლეთ საქართველოს პაციენტებს, იმ ადამიანებს, ვისაც ნამდვილად სჭირდებათ დახმარება სხვადასხვა მიმართულებით. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კატარაქტაზე და გლაუკომაზე გვაქვს საუბარი და დღესაც მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის მთავარი თემა გახლავთ კატარაქტა, გლაუკომა, ოპერაციული ჩარავები და მკურნალობის თანამედროვე მეთოდები. ნაწილობრივ ისაუბრა გადაცემის დასაწყისში ბატონმა კახამ, რამდენად თანამედროვე აპარატურით არის აღჭურვილი თვითონ ნიუ ჰოსპიტალსის კლინიკა, მაგრამ ასევე ხაზგასმით მინდა თქვენ აღნიშნოთ, რა დაგხვდათ ეროვნულ ცენტრში, როგორი გარემოა და როგორ მიმდინარეობს თქვენი მუშაობა, როდესაც აქ ჩამოდიხართ და
გამიგრძელდა საუბარი, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ გუშინ ფაქტობრივად ვერ მოვახერხეთ თქვენი ნახვა, იმიტომ რომ N რაოდენობის ოპერაციები გქონდათ დაგეგმილი და უბრალოდ თქვენამდე ვეღარ შემოვაღწიეთ, მხოლოდ კადრები მოვიპოვეთ ისიც ოპერატორის დამსახურებით. მოგესალმებით, მე ვესალმებ მაყურებელს. მე მინდა აღვნიშნო, რომ თანამედროვე აპარატურა, რომელიც წარმოდგენილია საერთაშორისო ცენტრში, ანალოგიური რაც არის ნიუ ჰოსპიტალში. ამიტომაც იგივე აპარატური ტკეფდება, არა აქვს მნიშვნელობა პაციენტი გაიკეთებს თბილისში თუ ქუთაისში. რაც შეეხება გამოცდილებას, ჩვენ უკვე რამოდენიმე თვეა ვთანამშრომლობთ საერთაშორისო სამედიცინო ცენტრთან ურთიერთმემორანდუმის გაფორმების საფუძველზე და ყავს უამრავი პაციენტი. მე მინდა აღვნიშნო ასევე, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გამომდინარე, საკმაოდ დიდი წილი მიუძღვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას პაციენტების დაფინანსებაში და საკმაოდ მრავალი ოპერაცია კეთდება და მათ ოპერაციების რაოდენობა თან მატულობს. რაც შეეხება თანამედროვე აპარატურას, კიდევ ერთხელ თანამედროვე აპარატურა პირდაპირ კავშირშია პრეოპერაციულ კვლევებთან, ბროლის ზუსტ გამოსთვლასთან, გლაუკომის სხვადასხვა ტიპის დაავადების დიაგნოსტიკასთან და პოსტოპერაციულ შედეგთან. ამიტომაც ამას დიდი მნიშვნელობა ენიჭება რა ტიპის აპარატურასთან მუშაობს ქირურგი თუ თერაპევტი ოფთალმოლოგი. დიდი მადლობა. რომ არა ასოცირების ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც ჩვენ აუცილებლად უნდა ავიყოთ მიახლოებული იმ სტანდარტებს, რასაც ევროპული ჰქვია, ბატონ კახა ნურალიძე მაინც გააკეთებდა მაქსიმალურს, ამაში დარწმუნებულია ჩვენი ტელემაყურებლები და ზოგადად მთლიანად საქართველოს საზოგადოება, იმისათვის რომ სრული სერვისი შეეთავაზებინა არსებულ კლინიკაში, საერთაშორისო სამედიცინო ცენტრს გულისხმობ, რომელიც ქუთაისშია და შეეთავაზებინა ის, რაც ყველაზე მეტად ჭირდება პაციენტებს. ბატონმა გრიგოლმა აღნიშნა, რომ აპარატურა ზუსტად ისეთივეა, ისეთივე თანამედროვე, როგორიც არის კონკრეტულად ნიუ ჰოსპიტალსის კლინიკაში და თქვენ ამაზე წინა გადაცემაში ხაზგასმით აღნიშნეთ და მიუთითეთ, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო იმ აპარატურის შეძენა, რაც უზრუნველყოფს პაციენტებისთვის სრულ გამოკვლევებს, შემდეგ უკვე სამედიცინო ოპერაციების ჩატარებას და რა თქმა უნდა, ასევე მკურნალობის თანამედროვე მეთოდებს. ამის შესახებ ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ მინდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ძალიან ბევრი ტელემაყურებელი ყავს ამ გადაცემას, მაინც არის მონაცვლეობა ჩვენი მაყურებლისა და მინდა რომ ყველამ გაიგოს იმ ინოვაციის შესახებ, რაც თქვენთან ხორციელდება. რაც შეეხება ზოგადად საერთაშორისო სამედიცინო ცენტრს, კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ იანვრის დასაწყისში უკვე დასრულდება ყველა დეპარტამენტის გახსნა, დარჩა მხოლოდ კარდიოქირურგიის დეპარტამენტი და პირველი ოპერაციები უკვე ჩატარდება 4-5 იანვარს, აი ამ მხრივ ეს ზოგადად რაც შეეხება თვითონ კლინიკას და რაც შეეხება კონკრეტულად ოფთალმოქირურგიას და ოფთალმოლოგიას, უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიაგნოსტიკას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გამოსაკვლევია და დამთანხმება მასში ბატონი გრიგოლი, რომ აუცილებელი არის თქვა მხედველობის ნერვების ნახვა მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის მიხედვით, არის სპეცრეჟიმები ამავროზი, ანუ სიბრმავიდან დაწყებული და დამთავრებული თქვა მხედველობის სხვადასხვა პრობლემებით, დიპლოპიით, გაორებით, ხომ არ არის ეს სიმსივნიდან მომდინარე თავის ტვინის, თუ ეს არის უშუალოდ თვალის ლოკალური დაავადება, დაწყებული დიაგნოსტიკიდან დამთავრებული ოპერაციული ტექნიკით და ანესთეზიოლოგიური ტექნიკით პაციენტი დღესდღეობით გადაჭარბება არ იქნება ითქვას, რომ ყველაზე დაცული არის საერთაშორისო სამედიცინო ცენტრში, რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს კონტინგენტს. გარდა ამისა, ჩვენ მიღწეულზე, რა თქმა უნდა, არჩერდებით, ძალიან გუშინ ჩატარდა 33 ოპერაცია ერთ დღეში და ეს უკვე გრძელდება კლინიკის გახსნიდანვე, დიახ. ამბოლოთოების მოდუში ახასვათყოთინებ, ამბოლოთოების მონაცემებით ყველაზე მცირე პატარა მაჩვენებელი. ყველაზე ცოტა ხო. არა და მე საოცრად ბევრი მეჩვენა 33 ოპერაცია ერთი დღის მანძილზე. მაგრამ ის კლასიკური ოპერაციები, რაც გუშინ ჩატარდა, მინდა გითხრათ, რომ ყველა პაციენტი თავს ბრწყინვალედ გრძნობს და ისინი ახალ წელს უკვე ესე ვთქვათ, ახალი მზერით შეხვდებიან, ესე ცოტა პოეტურად ვთქვათ, მაგრამ რაც შეეხება ისევ აღჭურვას, ჩვენ გეგმავთ უკვე, რომ ამაზე ბატონი გრიგორი უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ, რომ ქუთაისშიც უკვე დავიწყოთ რქოვანის გადანერგვები, რაც
ჯერჯერობით დასავლეთ საქართველოში არ ყოფილა. ქუთაისში დაიდგმება ახალი ოსიტი, ანუ თვალის კომპიუტერული ტომოგრაფი, იმიტომ რომ თვალს ჭირდება ცალკე კომპიუტერული ტომოგრაფი და ასევე ზოგიერთი ისეთი მიმართულება გაძლიერდება აღჭურვილობის მხრივ, რაც აქამდე მართლა არ ყოფილა რეგიონში, მაგალითად ფემტოექსიმერ ლაზერი, ეს გახლავთ ულტრათანამედროვე აღჭურვილობა, რომელიც თვითონვე არ მოგცემს საშუალებას ჩაატარო ქირურგიული მანიპულაცია თვალზე და რქოვანაზე, თუ რქოვანის სისქე არ შეესაბამება მოცემულ სტანდარტებს, უბრალოდ ლაზერის სხივი არ გაეშვება აპარატიდან, ესე ვთქვათ, და ჩვენ დავიწყებთ ასევე სათვალეების მოხსნის ოპერაციებსაც, სადაც რისკი არის ნულის ტოლფასი. მაგრამ უფრო მნიშვნელოვნად და მოსახლეობისთვის საჭიროდ ჩვენ გვეჩვენება, რომ ალბათ რქოვანის გადანერგვები არის უფრო პრიორიტეტული. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შევპირდით ჩვენს ტელემაყურებლებს, ანონსიც გადიოდა, რომ დღეს გვექნებოდა საუბარი კატარაქტაზე, გლაუკომაზე, ოპერაციულ ჩარევებზე და ასევე მკურნალობის თანამედროვე მეთოდებზე. პირველ რიგში, ბატონ გრიგოლ, ზოგადად რა არის კატარაქტა? ამის შესახებ რომ გითხრათ, რამდენად გავრცელებული არის იგი და თუ შეიძლება კლინიკური ნიშნების შესახებაც. კი ბატონო. კატარაქტა ის გახლავთ თვალში არსებული ბუნებრივი ბროლის ნაწილობრივი ან სრული შემღვრევა. კლინიკური ნიშნები, ისეთი როგორიც არის გაურება, ფერების აღქმის დაქვეითება, ბურუსში მხედველობა, ეს მოსახლეობისთვის გასაგებია ასე რომ ვთქვათ. აი ეს ნიშნები, თუმცა იგივე ნიშნები შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა ტიპის დაავადებებს, ამიტომაც პაციენტი თუ აღნიშნავს რაიმე ამ ტიპის ჭივილს, უნდა მიმართოს აუცილებლად ოფთალმოლოგს. მიხსენებოდა ჩვენთან კონსულტაცია უფასოა და შესაძლებელია რომ პაციენტთა ასაკისათვის ნებისმიერ დროს შეუძლია მოვიდნენ ჩვენ კლინიკაში და ჩაიტანონ უფასო კონსულტაცია. დიახ, ბატონ გრიგოლ, აი ყოველთვის არის საინტერესო, შემღვრევა ახსენეთ თქვენ. რა იწვევს ამას? შეგვიძლია თუ არა დაუშვათ რაიმე პრევენცია მოვახდინოთ? პრევენციის მოხდენა შეუძლებელია რა. არსებობს რამოდენიმე ტიპის კატარაქტა, ეს განსაკუთრებით შემთხვევაში ეს არის მოხუცებულობითი, დიაბეტური, გართულებული და ასე შემდეგ. რამოდენიმე ტიპის კატარაქტები არსებობს, თუმცა ყველაზე ხშირად ხდება მოხუცებულობითი. ნივთიერებათა ცვლის დარღვევა იწვევს ამ ტიპის პრობლემის განვითარებას, ანუ ბროლის შემღვრევას. ამიტომაც რაც დასაწყის ეტაპზეა კატარაქტა, ეს ადრე იყო ესეთი მიღებული მცნება, რომ კატარაქტა ჯერ უნდა მომწიფდეს, მე უნდა გაკეთდეს მისი ოპერაცია და ასე შემდეგ. ესე არ არის დღესდღეობით. დღესდღეობით ჩვენ ვიყავით ულტრათანამედროვე ტიპის აპარატურას, განაკვეთი გახლავთ სულ რაღაც 2 მილიმეტრი და ულტრაბგერის საშუალებით ხდება შემღვრეული ბროლის ამოღება და მის მაგივრად კაფსულაში ხდება გამჭვირვალე ახალი ხელოვნური სინთეზური ბროლის იმპლანტირება, რომელიც არის მუდმივი. რომ პაციენტებს უჩნდებოდ ხოლმე ზოგჯერ კითხვა, რომ აი ამდენი ხანი მეყოფა ეს ბროლი, მაგით ულაპარაკობ ზუსტად მოსახლეობის გასაგებია ენაზე, რომ ეს ბროლი გახლავთ მუდმივი. მისი გამოცვლა აღარ არის საჭირო. ოპერაცია კეთდება ამბულატორიულად, ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა. კეთდება მხოლოდ წვეთების ჩაწვეთებით, ასე რომ ვთქვათ, ანალგეზიის დადგომა, ანუ გაყუჩება მოსახლეობის გასაგებია ენაზე. დიახ. ისე და ისევ კი ბატონო, მარტივად ჯობია ნაწოდოთ. ხდება ადგილობრივად, პაციენტის ოპერაცია გრძელდება დაახლოებით 5-10 წუთი, გააჩნია კატარაქტის სირთულეს და ტიპის კატარაქტა. პაციენტი ეგრევე მიდის სახლში დაახლოებით 10 წუთში, მაქსიმუმ 1 საათში. გააჩნია ზოგადი მდგომარეობები და გამომდინარე. თუ აქვს პაციენტს მაღალი წნევა, ჰიპერტონური, ესე რაღაც მაგ შემთხვევაში ვთქვით ხოლმე, რომ დარეგულირდეს საერთო მდგომარეობა და მე გავუშვებ სახლში. აი ეს რაღაც. და დამდგარი შედეგით, რომელსაც აბსოლუტურად ყველანაირი კვლევის ჩატარების და შემდეგ ოპერაციის სწორად წარმართვის შედეგად დამდგარი შედეგის შემდეგ. ადამიანი მიდის სახლში, მაგრამ საშიშროება იმისა, რომ ამ თვალზე იგივე განმეორდება არსებობს? არ არსებობს. თუ კატარაქტის ოპერაცია ერთხელ ჩატარდა წარმატებულად, ამ შემთხვევაში კატარაქტა აღარ განვითარდება. თუმცა არის ესეთი მეორადი კატარაქტა, რასაც კატარაქტა არ გახლავთ, ეს არის კაფსულა, სადაც ჩდება გამჭვირვალე ხელოვნური სინთეზური ბროლი, დროთა განმავლობაში მისი შემღვრევა. ამ კაფსულის გაკვეთა ხდება ლაზერის საშუალებით მომავალში. თუმცა გააჩნია ბროლის ხარისხი, რაც უფრო მაღალ ხარისხი და ძვირად ღირებულია ბროლი, მეორადი კატარაქტის განვითარება, უკანა კაფსულის შემღვრევა არ ხდება. ფაქტობრივად ხდება ყველგან, მაგრამ უნიშნულოდ ეს მხედველობაზე არ მოქმედებს.
ასევე მინდა დავამატო წინაშე კითხვიდან გამომდინარე, რამდენად სერიოზული პრობლემაა კატარაქტა დღესდღეობით. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტატისტიკის მიხედვით 2010 წელს ეს გახლავთ 20 მილიონი პაციენტი იყო კატარაქტის მიერ გამოწვეული სრული სიბმავით, ასე ვთქვათ. ეს გახლავთ საერთო ჯამში უსინათლოთა რაოდენობის მსოფლიო მოსახლეობის 51%. ამიტომაც კატარაქტას პირველი ადგილი უჭირავს დღესდღეობით, მეორე ადგილზე არის ეს გლაუკომა ოფთალმოლოგიურ დაავადებებში. დიახ, უგუნთ მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რომ იმ სიმპტომებისთანავე, რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრებთ, როდესაც აღმოაჩენს ადამიანი პაციენტი შემდეგში უკვე აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. რამდენად არიან კმაყოფილები თქვენი პაციენტები შედეგით, ოპერაციის შედეგით, აი ამის შესახებ ინტერვიუები გვეტყვის, რომელთა ჩაწერაც ჩვენ გუშინ მოვახერხეთ, მიახავთ ხოლ ოპერატორს, რომ მოგვასმენინოს ინტერვიუები, რომელიც ჩავწერეთ. ტარდება უფასო კონსულტაციები და ამისთვის არის ყველა სათანადო აღჭურვილობა იქ მობილიზებული, სადაც მზადდებიან პაციენტები ოპერაციისთვის, მიმდინარეობს კონსულტაციები ონლაინ რეჟიმში ბატონ გრიგოლთან. ასე რომ მნიშვნელობა არ აქვს ეს ფიზიკურად თბილისში იქნება ამ დროს ხედავთ ოპერაციის მსვლელობას. თქვენ ხედავთ ჩვენ საოპერაციო ბლოკს, რომელიც არის აღჭურვილი აი ნამდვილად ბოლო თაობის სამედიცინო ტექნიკით და სადაც პაციენტისთვის არის შექმნილი ყველა პირობა იმისთვის, რომ ყველა აუცილებელი, გადაუდებელი სამედიცინო დახმარება მიიღოს ერთ სივრცეში, თუ ამის საჭიროება რა თქმა უნდა იქნება. დიახ. ასევე შეკრული ოფთალმოლოგიური გუნდი, რომელიც უკვე ჩამოყალიბდა ამ ბოლო დროის განმავლობაში საერთაშორისო სამედიცინო ცენტრში, უზრუნველყოფს იმას, რომ სამედიცინო სტაფის მხრიდან მოსალოდნელი იატროგენული შესაძლებლობების ალბათობა იყოს პრაქტიკულად ნულის ტოლი, რაც ძალიან კომფორტულს ხდის როგორც მე გაკეთებულა ოპერაცია 2 წელი. ჩვენ შეგვიძლია უკვე მოვისმინოთ. ახლა ჩვენ პროფესორიდან. ხო და ძალიან კმაყოფილი დავრჩი, ძალიან. მე ახლა მეორე თვალმა მიმტყუნა. ხო და სად ვიყავი ახლა და სად არ მითხრეს იქ გაგიშობა, ხა მოგიშობა, რომ იმდენად კმაყოფილი ვარ ამითინ და იმდენად ბევრი ვირმე ყავს კმაყოფილი, რომ მე ვარჩიე, რომ ჩემ ექიმთან მოსულიყავი და გამეკეთებია ოპერაცია. ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან სახელოვანია, თითქმის გუმატია თუ ქალაქში გათქმული. ძალიან. და ეძალება ყველა რომ მოვიდეს ამასთან და გაიკეთოს ოპერაცია. უმრავლესობა. თვალში, მარცხენა თვალში მე უსინათლობა მქონდა. ნუ როგევიარდი მეგონა ვითამ ფეხისაც უნდა გარემები ჯებია. და მტყუნდებოდი, ხან ვეცემოდი. რო გამიკეთა შემდეგ ოპერაცია და ეგ ერთი კვირის მერე ასე მეგონა დევიბადეთ. ისე მომეღა სინათლე და დავდიოდი და ახლაც დავდივარ, მაგრამ ახლა ამ თვალს აღარ მემადრეელები. ამიტომ ვარჩიე რომ მოვსულიყავი მაგასა და გამიკეთებია ამათთან თუ არ სხვებიც მე მომთავაზა, მაგრამ არ ვქერ. და გადავწყვეტი ამ ვერმა ხალმა მევედი ახანი ამას. კატარაქტა მქონდა. ხო და ამის მხრივ მოვედი. ხო და თანაც ჩვენ გრიგოლი ახლა ჩამოდის თბილისიდან პატივს გვცემს აგერ გამოჩენილი ექიმია ძალიან ყურადღებიანია. აი ახლა მეორეს იმიტომ მოვედი რომ მეორედ რო გავიკეთო კიდო გრიგოლისთან ოპერაცია. და ახლა კმაყოფილი ვარ პირველის და მეორესაც მე მგონია კარგად იქნება ჩაივლის ყველაფერი. ახლა გრიგოლის ხედელობის ქვეშ ჩვენ არ ვიყავით. სალომე ექიმის ყურადღების ქვეშ ვიყავით შემდგომ. ხო და ისა მქონდა ტკივილები, კი. მოვედი სალომესთან და გამოგვიწერა წამალი. ხო ის წამალი რო ვისხი, უკეთესად ვარ. კარგად ვარ. მე ურჩევ რომ გრიგოლ ქამუშაძესთან მივიდეს ოპერაციის, ვისაც კატარაქტა აწუხებს. და დიდი მადლობა გრიგოლს.
დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, ვინც დავთანხმდა ინტერვიუზე. თქვენ ალბათ კარგად ხედავთ, რომ არანაირი დადგმული არაფერი არ არის, პაციენტებს თხოვეთ, იქვე ჩავწერეთ, იმერული კილოც ეტყობათ და მადლიერებასაც გამოხატავენ მთელი გულით და სულით. ნამდვილად არის საჭირო იმერეთში, რეგიონში ზოგადად მსგავსი ოპერაციები, კიდევ ერთხელ ალბათ დარწმუნდით ამაში თავად თქვენ, ბატონ გრიგოლ, მსგავსი ოპერაციები და ხალხს ნამდვილად აქვს თქვენი იმედი და როგორც ხედავთ, ერთჯერ მოსული პაციენტი, რომელმაც ცალთვალში გაიკეთა ოპერაცია, უკვე სხვასთან აღნიშნა ქალბატონმა, რომ ძალიან ბევრი შემომთავაზესო, მაგრამ ბატონ გრიგოლთან, ჩემ ექიმთან მივედიო. კარგით. აკვირდა ჯერ, მაგრამ ჩემს ექიმთან, იმიტომ რომ ჩვენი კოლეგები ვინც ჩვენთან ერთად ასევე აწარმოებს გავს ოპერაციებს ამ ქალაქში, აქ არის რამდენიმე კლინიკა. მინდა გითხრათ, რომ არაფრით ნაკლებები არ არიან, მე კიდევ ერთხელ მინდა რომ საზოგადოება სწორად აღიქვას, მედიცინა ეს არის საერთო საქმე და არანაირად არც მე, არც ბატონი გრიგოლი და არც ერთი ნორმალური ექიმი, ვინც არის სამედიცინო ოჯახში აღზრდილი, არ არის იმის მომხრე, რომ რაღაცა ესეთი აგრესიული რეკლამები ეს არ არის, ეს უბრალოდ ემოცია იყო პაციენტების, რაც მინდა გითხრათ, რომ ასევე ძალიან სასიამოვნოა. ძალიან მე ვახსენე საერთაშორისო კონფერენციები, რაც გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ერთობლივად ყველა საავადმყოფომ და ყველა ეს იქნება დასავლეთ საქართველოს მასშტაბით თუ მთლიანად ამიერკავკასიის რეგიონის მასშტაბით ერთად უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი სიცოცხლის ხარისხი გავაუმჯობესოთ და რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს კმაყოფილი და ქვეყანას ყავდეს ჯანსაღი ადამიანური რესურსი, მხოლოდ და მხოლოდ ეს. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონ კახა თქვენს დამოკიდებულებას, პროფესიონალის დამოკიდებულებას. თქვენ გაქვთ თქვენი ნიშა, რომლითაც არანაირად ზღვარს არ გადადიხართ და თანამშრომლობა, რომლის შესახებაც ამ წუთას აღნიშნეთ, თქვენთვის არის მნიშვნელოვანი კოლეგიალობა და ადამიანების მიმართ კეთილგანწყობა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ბატონ გრიგოლ, რაც შეეხება კატარაქტას, ისევ მინდა დავუბრუნდეთ, როგორ ხდება კატარაქტაზე მკურნალობა, ვიდრე ოპერაციამდე მივიდოდეთ. ბუნებრივია ოპერაცია. ერთ-ერთი მაჩვენებელი, როდესაც მაჩვენებელი იქნება ოპერაციის ერთ-ერთი გამოსავალია, მაგრამ ვიდრე ოპერაციამდე მივალთ, რისი გაკეთება შეიძლება, რა უნდა მოვიმოქმედოთ, ექიმთან მისვლა რომ აუცილებელია, ამის შესახებ უკვე ისაუბრეთ და მკურნალობის ჩატარების შედეგად არის თუ არა შესაძლებელი ოპერაციის თავიდან აცილება. კი ბატონო. სამწუხაროდ დღესდღეობით კატარაქტის მკურნალობა არის მხოლოდ ქირურგიული. დიახ. ასე ვთქვათ, კონსერვატიული მკურნალობას კატარაქტა არ ექვემდებარება. არსებობს კატარაქტის ჩვენ ყოფთ ორ ნაწილად. ეს არის კლინიკურად მნიშვნელოვანი, როდესაც არც ერთი მაკორეგირებელი საშუალება, ანუ სათვალეების დანიშვნაზე მოხსნეს საუბარი, ვერ უუმჯობესებს პაციენტს ზოგად მდგომარეობას. ამიტომაც ერთ-ერთი გზა კლინიკურად მნიშვნელოვანი კატარაქტის მკურნალობის ეს გახლავთ ქირურგიული მკურნალობა. ქირურგიული მკურნალობაზე მოგახსენეთ უკვე გრძელდება დაახლოებით 5-10 წუთი და არავითარი ტკივილი და არავითარი რაც საშიში ეს პაციენტებისთვის არ უნდა იყოს. დიახ. კლინიკურად არამნიშვნელოვანი კატარაქტები, ეს არის დაწყებითი კატარაქტები, როდესაც შემღვრევები არის ბროლის პერიფერიაზე, შესაძლებელია ამ შემთხვევაში პაციენტს დაენიშნოს მაკურეგირებელი საშუალება სათვალის სახით, ისიც დროებითია. არის ეს მაგალითად ცრუ ლენტიკულური მიოპიის ჩამოყალიბება, როდესაც ბირთვის, ბროლის ბირთვის სკლეროზის გამო პაციენტს უჭდება ახლომხედველობა და კითხულობს პაციენტი სათვალის გარეშე. გაგიგიათ ხო ზოგჯერ ეძახიან ხოლმე რომ აბუაჩემს არაფერი არ ჭირდა. კი ბატონო, გაგიგია, დიახ. ხუცებული იყო სათვალის გარეშე ეს დროებითი გახლავთ რამოდენიმე თვე, წელიწადი მაქსიმუმ და მე ეს თავისთავად ბროლის რაც მეტად შეიმყრევა, დაჭირდება მასაც ოპერაცია. ზოგადად გაახალგაზრდავებულია ეს დაავადება სამწუხაროდ და ალბათ უკვე 35 წლიდან შესაძლებელია რომ ადამიანს იცით როგორ მომენტია მეტაბოლური ცვლილებების დარღვევის ხარჯზე ვითარდება და გაახალგაზრდებულია ესე რომ ვთქვათ სწორი არ იქნება უფრო აიც პრესენიულად შეიძლება ჩაითვალოს კატარაქტა რომელიც არის 50 წლამდე თუმცა რა ტიპის კატარაქტა ეს დასადგენია, ეს არის მეტაბოლური კატარაქტა, მაგალითად ჩაქრიანი დიაბეტის არსებობის შემთხვევაში, როდესაც ხდება ესეთი სორბიტოლი არის ესეთი კრივი შაქრის ალკოჰოლი, როდესაც ხდება მისი დაგროვება უშუალოდ ბირთვის ბროლში და კატარაქტის სწრაფი ჩამოყალიბება. თუმცა ან ტრაუმული კატარაქტა ან ესეთი. თუმცა ის რომ კატარაქტა არის ასაკობრივი დაავადება. და ასაკთან მიმართებაში კატარაქტა საბედნიეროდ არ გაახალგაზრდავებულა რა. გასაგებია.
მოსახლეობის უმეტესობა 75 წლის ზემოთ, მაგალითად მოსახლეობის 75%-ს არ ენიშნება გადაარდა. გასაგებია. რაც შეეხება ისევ ოპერაციას მინდა დავუბრუნდეთ, იმიტომ რომ ერთადერთი საშუალება არის ოპერაციული ჩარევა, მაგრამ ასევე ალბათ უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა და თან აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები, რომელსაც მას ექიმი დაუნიშნავს ოპერაციის შემდეგ. აი, რა არის ეს ოპერაციის შემდგომი რეკომენდაციები? ოპერაციის შემდგომ, როგორც გახსენეთ, პაციენტი კლინიკაში ყოფნის შემთხვევაში სწრაფად ეტოვებს კლინიკას 5 წუთის განმავლობაში დაახლოებით და პოსტოპერაციულად მას უწევს მხოლოდ რამოდენიმე წვეთის წვეთება. რა თქმა უნდა, მოხდეს პოსტოპერაციული ინფექციის პრევენცია, პოსტოპერაციულად სუსტი ანთების უბრუნველყოფა და ასე შემდეგ. რაიმე ესეთი წოლითი რეჟიმი ინექციების კეთება, ესეთი რამე ჩვენ არ გვჭირდება. გააჩნია კატარაქტის ხარისხი, შეიძლება რიგ შემთხვევებში დაგჭირდეს პოსტოპერაციულად ლორწოვანზე, თვალის ლორწოვანზე რამოდენიმე ინექციის გაკეთება. დიახ, და ეს არის გასათვალისწინებელი თქვენ არ ამბობთ ახლა ისეთ რეკომენდაციებზე არ საუბრობთ, რომლის შესრულებაც დაუშვათ ძნელი იქნება, ამის რაიმე სირთულეს წარმოადგენს. პაციენტი დაახლოებით კვირაში ამთავრებს სრულიად კურნალობას, კვირაში აღარაფერს არ ვაჭრობთ. დიახ, აი, რატომ გეკითხებით, იმდენად მცირე დროში ახერხებთ და ხდება ამ ოპერაციის ჩატარება, ხშირად შესაძლოა ადამიანმა არ აღიქვას ოპერაციის მნიშვნელობა ისეთად, როგორც სინამდვილეში არის და არ დაიცვას და არ გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები, რომელსაც ექიმი აძლევს. ამიტომ მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ რეკომენდაციების გათვალისწინება. მე ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და მინდა რომ მათ ყურად იღონ ჩვენთან მოსული პროფესიონალების რჩევები და აუცილებლად გაითვალისწინონ. რაც შეეხება ბატონ გრიგოლ გლაუკომას, ერთ-ერთი ვერაგი დაავადება ალბათ. აი, როგორ ხდება უცებ? მე ვიცი მაგალითად და შემისწორეთ თუ რაიმეს არასწორად ვიტყვი, რომ შესაძლოა გათენდეს დილა და უცებ გლაუკომა გქონდეს. ასია? ის თქო მომენტი არსებობს გლაუკომის სხვადასხვა ტიპები. ესე არ არის მართალი რო გითხრათ. დიახ. თუმცა თვითონ გლაუკომა დაავადება რას ნიშნავს მაგას კეთვით ორი სიტყვა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. თვალში დაწნევის მატების ხარჯზე მხედველობის ნერვის დაზიანება. კიდევ ერთხელ ვიტყვი მოსახლეობის გასაგებინაზე რომ აღნიშნოთ. ანუ მხედველობის ნერვში, როგორც წარმოიდგინეთ, დენის კაბელში გადის 1,200,000 ნერვული ბოჭკო. როდესაც მაღალია თვალში დაწნევა, ხდება ნერვული ქსოვილის ზეწოლა და მის ამ ზეწოლის ხარჯზე ხდება ნერვული ქსოვილის ყდომა. ნერვული ქსოვილის აღდგენა დღესდღეობით სამწუხაროდ სოფლიოში სადაც ამ იყოს შეუძლებელი, ესე იგი მკვდარი რომ გააცოცხლოთ. ამიტომაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება გლაუკომის დიაგნოსტირებას, სწრაფ დიაგნოსტირებას. აი, რატომ ენიჭება დიდი მნიშვნელობა? ამის შესახებ აუცილებლად ვისაუბროთ, ოღონდ რეკლამის შემდეგ, რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო. ჩაერთე გათამაშებაში და მოიგე მომენტალური პრიზი ყურსასმენი. ააწყვეს სიტყვა და მოიგე პრიზები: ტელევიზორი, ჰოვერი, ველოსიპედი, iPhone 10 და სუპერ პრიზი. ბინა თბილისში. არსიკოლა, იგრძენი ახალი წლის არსი. ჰოვერბორდი 299 ლარიდან, 81 დიაგონალიანი ტელევიზორი 359 ლარიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ბეკოს სათხესასწაულო საჩუქრები მათთვის, ვინც საახალწლო განახლებისთვის ემზადება. შეიძინე სასურველი ტექნიკა 599 ლარიდან. მიიღე გარანტირებული საჩუქრები და ისარგებლე 5 წლიანი გარანტიით. შეეგებე მომავალს ბეკოს ინოვაციურ ტექნიკასთან ერთად. აიღეთ ან გადმოიტანეთ ოქროთი უზრუნველყოფილი სესხი ლიბერტი ბანკში და ისარგებლეთ საუკეთესო პირობებით. თვეში მხოლოდ 1.5%, ეფექტური 19.57%-დან. მაღალი შეფასება, დაბალი საპროცენტო განაკვეთი. ლიბერტი, ბანკი ყველგან და ყველასთვის. მაგთის ინტერნეტი სასტუმროში დამსვენებლების მოზიდვაში ძალიან მეხმარება. აქ ფერს უყვარს მოსვლა, რადგან ხარისხიანი სერვისი და მაგთის ინტერნეტია. საყვარელ გადაცემას მაშინ ვუყურებთ, როცა გვინდა. ტელევიზორში YouTube-ის აპლიკაცია ბავშვებს ძალიან მოსწონთ.
მე ყველა საინტერესო და რეიტინგული არხი მაქვს. ჩემებთან, ოჯახის წევრებთან შეუზღუდავად ვსაუბრობ. მიუხედავად იმისა, თანხა გვაქვს თუ არა ანგარიშზე. The fastest, the best quality, the most reliable Magtis mobile internet. უბრალოდ ჩემთვის ხარისხი უპირველესია. თუ თვალებს დახუჭო. ძალადობა გაგრძელდება. აიხილე თვალები. კეთილ და კარგო სანტა. მე შენ წელსაც გეულდებ. მინდა მე და ჩემი მეგობრები ხშირად ერთად ვერთობოდეთ. მინდა სწრაფი ინტერნეტი სულ რომ მქონდეს. მინდა კარგი ფოტოები რომ შემეძლოს გადავიღო. დიდი მადლობა სანტა. საუკეთესო საახალწლო საჩუქრები მაგთის ოფისებში. შეიძინეთ Huawei-ის უახლესი სმარტფონები თვეში 20 ლარიდან და საჩუქრად მიიღეთ. 6 თვემდე ვადით პაკეტი მარტივი 25. ულიმიტო საუბრით, ულიმიტო SMS-ებითა და 1000 მეგაბაიტით. დამატებით 1 წელი ყოველთვე მობილური ინტერნეტი და სმარტფონის რინგი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, გლაუკომის შესახებ საუბრობდით, ბატონ გრიგოლ, მკურნალობის მეთოდების შესახებ, გამომწვევი მიზეზები ფაქტობრივად დაასახელეთ თქვენ გლაუკომის და თუ შეიძლება მკურნალობის შესახებ. გლაუკომის მკურნალობა არის პირველ რიგში კონსერვატიული, ანუ წვეთების საშუალებით თუ არ მოხერხდა წნევის რეგულაცია, ამ შემთხვევაში პაციენტს უკვე უწევს გლაუკომის ოპერაციის გაკეთება. გლაუკომის ოპერაცია გამოირჩევა კატარაქტის ოპერაციისგან ინტრაოპერაციული და პოსტოპერაციული გართულების მაღალი რისკებით. ამიტომაც ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვცდილობთ, რომ ოპერაცია იყოს საბოლოო ნაბიჯი. თუმცა დღესდღეობით გლაუკომის ოპერაციაც ძალიან დაიხვეწა, არსებობს სხვადასხვა ტიპის სარქველები, არსებობს სხვადასხვა ტიპის შუნტები, რომლის იმპლანტირებასაც ვახდენთ ჩვენ, როგორც თბილისში, ასევე ქუთაისში. ანუ ნებისმიერი ტიპის გლაუკომის ოპერაცია, რაც კი დანერგილა დღესდღეობით მსოფლიოში, ყველაფერი აბსოლუტურად შეუძლია მოსახლეობას მიიღოს ადგილზევე, ასე ვთქვათ. ანუ ჩვენს პატიმრებთან. დიახ. ბატონ გრიგოლ, აი გლაუკომა და კატარაქტა ორივე შესახებ ვისაუბრეთ, ნაწილობრივ რა თქმა უნდა, ერთი გადაცემა ამ თემას ნამდვილად არ ეყოფა, თუნდაც ერთს აღებულს, მაგრამ სიმპტომები თქვენ დაასახელეთ კატარაქტის. გლაუკომასთან დაკავშირებით შესაძლოა თუ არა დაუშვათ აერიოს ადამიანს გლაუკომა და კატარაქტა, მანამ სანამ არ მივა ექიმთან, მანამ სანამ ის თვითმკურნალობას ახორციელებს და სამწუხაროდ ასეც ხდება და ამაზეც მინდა გაამახვილოთ ყურადღება, რამდენად აყენებს შემდეგ ასეთი თვითმკურნალობა ზიანს ორგანიზმს და თვალს აი ამ სათუთ სასურველია, რომ 40 წლის ასაკის შემდგომ პაციენტი წელიწადში ერთხელ მაინც მივიდეს და თვალის წინვა გაიზომოს. დიახ. ეს სასურველია, ხოლო რაც მოგახსენეთ პენსიონერთა ასაკზე ჩვენთან კონსულტაცია უფასოა, შემიძლია მოვიდეს ნებისმიერ პაციენტს და გაიზომოს წნევა და გადააკონტროლოს რა მდგომარეობა აქვს. წნევის ანუ დიაგნოსტირება რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს. მაგაზე ქონდა ჩვენ. სხვა შემთხვევაში უკვე რაც გვიან დიაგნოსტირებულია გლაუკომა, მით უკვე მეტია დაღუპული ხედულობის ნერვის. მაგრამ პაციენტი რო ხდება, რომ მას ხედულობის პრობლემები აღენიშნება უკვე ისეთი ტიპის გლაუკომა, როგორც არის პირველადი ღიაკუთხიანი გლაუკომა, რომელსაც არანაირი სიმპტომი არ ახასიათებს, არანაირი სიმპტომატიკა არ აქვს. ერთადერთი შეიძლება იყოს უმნიშვნელო ზოგჯერ ნატურას რო შეხედავს რაღაც გარშემო რგოლების არსებობა, უმნიშვნელო ბურუსი ზოგჯერ ტკივილი, ესეთი რამე არ აქვს. ოდესაც პაციენტი ატყობს, რომ მას მხედულობა დაუქვეითდა, მე გლაუკომაზე მოხსოვარი, მას მხედულობის ნერვის 70% უკვე დაღუპული აქვს. აღარ აქვს. დიახ. გასაგებია.
რაც შეეხება სათვალის ტარებას, ისევ კატარაქტას დაუბრუნდეთ, ან ზოგადად თვალის დაავადებას, არაერთხელ გაგვიგია დაუშვათ, რომ ადამიანი წლების მანძილზე იყენებს სათვალეს და ამას პრაქტიკაშიც ვხედავთ, ფაქტობრივად ჩვენ ადამიანები ერთმანეთის გვერდით ვცხოვრობთ და ბუნებრივია ვაკვირდებით, სათვალე უკეთია წლების მანძილზე, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს ის სათვალის გარეშე დადის. აი, როგორ ხდება მსგავსი მაგალითები, როგორ უნდა განვითარდეს და რასთან არის ეს ყველაფერი კავშირში? პოსტოპერაციულად კატარაქტის ოპერაციის მერე ჩვენს კლინიკაში გამოიყენება სხვადასხვა ტიპის პაციენტებს, თავაზობ სხვადასხვა ტიპის ბროლებს. ნებისმიერი ტიპის, ნებისმიერი ხარისხის, ახალხარისხზე მოგსაუბარი, ბროლის იმპლანტირება ჩვენ შეგვიძლია გამახორციელოთ ჩვენს კლინიკაში. ყველა ტიპის ბროლი არის ადგილზე. პაციენტის სურვილის და მიხედვით, თუ რა ტიპის ბროლის სურს მას, შეუძლია მას ის ბროლი მოითხოვოს და ინტროპერაციულად ჩაიგდოს. რა ტიპის ბროლის სურს პაციენტმა იცის დაუშვათ? თუ თქვენ სტანდარტულად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ხდება სხვადასხვა ტიპის ბროლების გამოყენება. თუმცა ესეც არ არის დაბალხარისხიანი ბროლი, მაგრამ არსებობს ბროლები, პრემიუმ ხარისხის ბროლები, რომელიც მაგალითად ხსნის ქონის ასტიგმატიზმსაც და პოსტოპერაციულად თუ პაციენტს მაგალითად ქონდა ახალგაზრდობაში მუდმივად მთელი თავის ცხოვრება ასტიგმატიზმი, პოსტოპერაციულად კატარაქტის ოპერაციის მერე მას ასტიგმატიზმი არ ექნება. არსებობს ბროლები, რომელთაც შეუძლიათ ჩვენ იმპლანტაციის შემდგომ პაციენტმა დაინახოს როგორც შორ მანძილზე, ასევე საშუალო მანძილზე, მე 60 სანტიმეტრზე მოგსაუბარი და ასევე ახლო მანძილზე 50 სანტიმეტრზე წაიკითხოს წიგნი. სათვალის გარეშე, ანუ პაციენტი სამუდამოდ ემშვიდობება სათვალის. თუ რა თქმა უნდა, მას სხვა ტიპის რაიმე თვალის პათოლოგია და დაავადებები არ აღინიშნება, როგორც სამხედროების ნერვის დაზიანება, გლაუკომა, შაქრიანი დიაბეტი, ბადურის ცენტრალური ნაწილის დაზიანება და ასე შემდეგ. გასაგები, ანუ მე ჩვენი ერთვა შემიძლია მოვიხსნა ეს სათვალე, გადავდო გვერდით. სათვალეს თუ კატარაქტა დაგჭირდება კატარაქტის ოპერაცია, ამ ეტაპზე ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, თუმცა ძალიან მალე ბატონმა კახამ ახსენა ფემტოექსიურ ლაზერი. ამის საშუალებაც იქნება, რომ სათვალის მოგიხსნათ, ანუ თუ აქვთ მინუსი, ან პლუსი, ან ასტიგმატიზმი, თქვენ სათვალი აღარ დაგჭირდებათ. ან იმ პაციენტებს, ვისაც არ სურს ასაკში უბრალოდ 40 წლის ასაკის მერე სათვალი ატაროს, საკითხავად ეს დისკომფორტს წარმოადგენს მისთვის სათვალის ზებნაში და ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია ასევე საკითხავი სათვალის მოხსნას შევთავაზოთ პაციენტებს და ისინი მთელი თავის ცხოვრება დაემშვიდობებიან სათვალის. არ დაჭირდებათ მას სათვალი აღარ ჩორს, აღარც ახლოს. დიახ, ეს სამომავლო გეგმებთან არის კავშირში, ასევე სამომავლო გეგმებზე ძალიან მინდა ბატონმა კახამ ისაუბროს, მხოლოდ ერთი კითხვა ისა ბატონ გრიგოლ. ბროლი ახსენეთ თქვენ და ასევე აღნიშნეთ, რომ ყველა ბროლი არის მაღალი ხარისხის, თუმცა მაინც გამოირჩევა. მე არ გთხოვთ დასახელებას თანხის, მაგრამ საინტერესოა ხელმისაწვდომობა რამდენად არის. ანუ რა მაღალია ეს ყველაფერი მაღალ ფასებთან არის დაკავშირებული, ხელმისაწვდომი რამდენად არის მოსახლეობისთვის. ესე იგი სტანდარტულად რაც კეთდება ბროლები, პაციენტს არ ვიცი ხომ ფინანსებთან მართალი გითხოთ, მე გარკვეული ესე არ ვარ ბატონო გახალთ რო კარგად იცის დაგახსენა ეს დაკავშირებით. თუმცა თუ მაღალი ხარისხის ბროლია, მაგალითად პაციენტს შეიძლება არ ქონდეს ასტიგმატიზმი და სიტყვაზე ვთქვათ დაჭირდეს 1600 ლარიანი ოპერაცია და არ დაჭირდეს მას 2500 ლარიანი ოპერაცია. გასაგებია, რასაც ამბობთ. ანუ გააჩნია პაციენტს რა ტიპის პრობლემა აქვს. ერთი კატარაქტა, მეორე აქვს ასტიგმატიზმი თუ არ აქვს ასტიგმატიზმი და მესამე რა ტიპის მხედველობა სურს მას. სრული მხედველობა როგორც შორს საშუალო მანძილს დაახლოს თუ უბრალოდ ერთმანეთს და შორს და სათვალების საკითხავად. აქედან გამომდინარე ყველაფერი. აბსოლუტურად მისაღებია თქვენი პასუხი, ნამდვილად არ უნდა შევიყვანოთ ჩვენი ტელემაყურებლების შეცდომაში და ბუნებრივია გამოკვლევის შემდეგ უკვე მოხდება დადგენა იმისა თუ რა თანხასთან აქვს მას საუბარი. ოდეშ სტანდარტულ დროს თითქმის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა თითქმის სრულად ოფინანსებს მე როგორც ვიცი ხო? პაციენტებს ამ მიზერულ თანხის გადახდა უწევთ. ძალიან კარგი. ბატონ კახა, სამომავლო გეგმებზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? როგორც უკვე მოგახსენეთ, მოხდება კიდევ უფრო გაძლიერება კლინიკის აღჭურვილობის. კერძოდ ეს იქნება ფემტოექსიმერ ლაზერი, როგორც ბატონმა გრიგოლმა აღნიშნა, ჩვეულებრივად ვისაც სურვილი ექნება სათვალის მოხსნის, ეს განსაკუთრებით ეხება ძალიან ღრმა მიოპიას, უფრო დიდ მიოპიას. თუმცა არიან ადამიანები, ვისაც სათვალი უბრალოდ უხდება და არ უნდა რომ მოიხსნას, ესეც არის. დიახ, არის. გარდა ამისა, ესე იგი, ჩვენი პირველი მიზანი მაინც არის გადაუდებელი სამედიცინო დახმარება.
და გადაუდებელი სამედიცინო დახმარების მხრივ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ საერთაშორისო სამედიცინო ცენტრს კონდეს 24 საათიანი ოფთალმოლოგიური, ასე ვთქვათ, emergency ოფთალმოლოგიის სერვისი, რაც საქართველოს მასშტაბით თუ არ ვწდები, აქვს მხოლოდ ნიუ ჰოსპიტალს და ეხლა თუ არ ვწდები, უკვე ევექსმაც დაიწყო მსგავსი სერვისი შექმნა. ნიუ ჰოსპიტალს ეს ტრადიციულად გახსნის დღიდან 2011 წლიდან ის ერთადერთი კლინიკა იყო, სადაც ნებისმიერი თვალის ტრამვა, ნებისმიერი ვთქვათ, აი რაღაც ესე სწრაფად უცებ ურგენტულ რეჟიმში განვითარებული დაავადების დროს პაციენტებს შეეძლოთ მიემართათ ნიუ ჰოსპიტალსისთვის და დღეღამის ნებისმიერ დროს ხდებოდა მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. იგივე გვინდა რომ იყოს საერთაშორისო სამედიცინო ცენტრში, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში ესეთი სერვისი ნამდვილად კი ჯერჯერობით არ არის და დარწმუნებული ვარ, რომ კოლეგები ჩვენ მოგვბაძავენ, რაც მხოლოდ და მხოლოდ სხვა დაწესებულებები, სადაც მხოლოდ და მხოლოდ გაუმჯობესებს მოსახლეობის როგორც გეოგრაფიულ, ასევე ფინანსურ ხელმისაწვდომობას ამ მიმართულებით და როგორც აღვნიშნეთ, თვალის კატე, იგივე ოსიტი, ოღონდ ეს უკვე იქნება მე-11 თაობა, ესე ვთქვათ, და რომელსაც აქვს უკვე ის ოფციები, რაც პრაქტიკულად მოლეკულურ დონეზე განაპირობებს დიაგნოსტირებას და არა მარტო ანატომიური თავისებურებების, არამედ ფუნქციური თავისებურებების დიაგნოსტირებას, იმიტომ რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ანატომიურად ორგანო გამოიყურებოდეს როგორც ნორმალური, მაგრამ ფუნქცია იყოს დარღვეული. ეს საკმაოდ ეს გახლავთ აი ნანოტექნოლოგია, ეს არის ინტეგრირებული ძალიან რთული სისტემა, რომელსაც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას. დიახ. მე დავამატებ სიახლეთან დაკავშირებით, რომ ახლა აღნიშნა ბადურის კომპიუტერთან დაკავშირებით, ასევე ბადურის დიაგნოსტირების გაფართოება, რაც ვისაუბრეთ უკვე ჩვენ და შესაძლებელია ასევე ბადურის ქირურგიაც. ეს უკვე ბადურის შემოშლის დროს, ბადურის ტიპის სხვადასხვა ტიპის, ანუ ჩვენ ცოტა ახლო მომავალში მოვიცავთ თვალის დაავადებით თითქმის სრულ სპექტრს. პლუს მაგას სიახლე გახლავთ ის, რომ ახლო მომავალში ვაპირებთ ისეთი ტიპის ოპერაციის ჩატარებას უშუალოდ ქუთაისში, საერთაშორისო ცენტრში, როგორც გახლავთ ქოვანის გადაადგილება, იქ გახლავთ ორგანოთა ტრანსპლანტაცია. ანუ ეს ოპერაციები არ კეთდება არც თბილისში და საერთოდ საქართველოს მასშტაბით კეთდება და გაკეთდება ქუთაისში. კეთდება თბილისში, მე იმას ვუძახი, არ კეთდება იმდენი რაოდენობით, როგორც კეთდება სხვა ტიპის ოპერაციები. იშვე ტიპის ოპერაციები და ველოდებით სამომავლოდ რომ გაკეთდება ქუთაისში. ქუთაისში იქნება პირველი, სადაც დასავლეთ საქართველოში გაკეთდება ამ ტიპის ოპერაციები. ეს ძალიან წარმატებული პროექტი იყო, ეს არ შემიძლია არ აღვნიშნო, ქოვანის გადანერგვა. რაც შეეხება პოსტსაბჭოთა ქვეყნებს, ისეთ როგორც არის უკრაინა, ახლა მე ვახსენე, რომ უკრაინიდან, ბელორუსიიდან, რუსეთის ფედერაციიდან, განსაკუთრებით მის სამხრეთი რეგიონებიდან, ვლადიკავკაზიდან, აზერბაიჯანი და სომხეთი ეს თავისთავად მეზობლები არიან უფრო ახლო, პაციენტების ნაკადი არის სწორედ განპირობებული ქოვანის გადანერგვის მაღალი ტექნოლოგიით ნიუ ჰოსპიტალში. პრობლემა არის იმაში, რომ ვთქვათ, მე ვერ ვიტყვი, რომ მათ ნაკლები ოფთალმოქირურგები ყავთ, ვიდრე ბატონი გრიგორია ან სხვა ჩვენი კოლეგა, მაგრამ პრობლემა გახლავთ ლოჯისტიკაში. აკრძალული არის ქოვანების შემოტანა უცხოეთიდან ამ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და საქართველო ამ მხრივ ლიდერია. ჩვენ მაგალითად 3 ამერიკულ ბანკთან ქონდა ხელშეკრულება გაფორმებული და ეს გრძელდება დღემდე ნიუ ჰოსპიტალში. და საჭიროების შემთხვევაში შეკვეთიდან დღენახევარში, მაქსიმუმ 2 დღეში რქოვანები არის უკვე ადგილზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რქოვანა როგორ არის დამუშავებული და დამზადებული. რა თქმა უნდა, დასავლური ტექნოლოგიები ეს 100 თავით მაღლა დგას, ვიდრე რუსული ან უკრაინული, ესე შემდეგ და თუ რქოვანის დამუშავების ხარისხი არის არასათანადო და ის არ არის სათანადო სტანდარტამდე მომზადებული, ეს ეხება როგორც ხელოვნურს, ასევე ბუნებრივ რქოვანებს, შესაბამისად შედეგი კარგი ვერ იქნება. ქართული ოფთალმოქირურგიის მაღალი შედეგები და საკმაოდ კარგი და არანაკლები ევროპის ძალიან ბევრ წამყვან ქვეყანაზე შედეგები აქვს, სტატისტიკური ჩვენთან არის განპირობებული სწორედ მაღალი ხარისხის რქოვანებით, აი ლოჯისტიკური მთელი ჯაჭვით, რომელიც უზრუნველყოფს საბოლოოდ იმას, რომ პრაქტიკულად ბრმა პაციენტებმა ესე იგი გამოიხედონ, ესე ვთქვათ, და მათ აღუდგეთ ნორმალური მხედველობა.
ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ, საკმაოდ საინტერესო და გრძელვადიანი პერსპექტივები დასახეთ და ვიცი რომ ეს თქვენი ხელმძღვანელობით აუცილებლად განხორციელდება. წარმატებები მინდა გისურვოთ და აქვე ჩვენ სულ მალე შევხვდებით ახალ 2019 წელს, შობა ახალი წელი. შეგიძლიათ მიმართოთ საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ჩვენ სრულიად საქართველოს გვიყურებს. მინდა მივუცო დამდეგი შობა ახალი წელი მოსახლეობას, უსურვო ყველაფერი საუკეთესო, ჯანმრთელობა პირველ რიგში, ბედნიერება და ხარისხიანი მხედველობა. დიდი მადლობა, ბატონ კახა. მინდა მივულოცო ყველას მთელ საქართველოს პირველ რიგში და ნაკლები დაავადებები. ნაკლები დიარჯიკობები და ნაკლები ვიზიტები ოღონდ პროფილაქტიკური აუცილებელია სამკურნალო დაცემულებებში. ეს მინდა გისურვოთ მთელი გულით. უღმესი მადლობა, ბატონ კახა, მე იმედს ვიტოვებ, რომ თქვენ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და არაერთხელ შეთავაზებთ ჩვენს ტელემაყურებლებს საინტერესო სიახლეებს, იმას, რაც ამ დროისთვის დანერგილია უკვე თქვენთან საერთაშორისო სამედიცინო ცენტრში. ბატონ გრიგოლ, თქვენ პირველად ახართ ეთერში, დიდი მადლობა ამისათვის. ვიცით, რომ არაერთი ტელევიზიისთვის ცენტრალური იქნება ეს თუ რეგიონული ტელევიზია საინტერესო სტუმარი ბრძანდებით. დღეს ასევე ძალიან საინტერესო სტუმარი ყავით. წარმატებები მინდა გისურვოთ და ძალიან მინდა გიხილოთ არაერთხელ ასევე თქვენ ჩვენთან გადაცემაში. შეგახსენებთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ გადაცემის სტუმრები გახლდათ ოფთალმოლოგიის ეროვნული ცენტრის ნიუ ჰოსპიტალსი მთავარი წამყვანი ქირურგი გრიგოლ ქამუშაძე და საერთაშორისო სამედიცინო ცენტრის გენერალური დირექტორი პროფესორი კახა ნურალიძე. ამ ფორმატით მე მომავალ 2019 წლამდე გემშვიდობებით, ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.